ერთ წელზე მეტია ზესტაფონის მთავარ ქუჩაზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. აღმაშენებლის ქუჩის განახლების პროცესი ჯერ კიდევ სექტემბერში დაიწყო და ამ დრომდე გრძელდება. რეაბილიტაციას ითვალისწინებდა გზის სავალი ნაწილის, ტროტუარების, სკვერის, გარე განათებების დამონტაჟებისა და რკინიგზის გასწვრივ, საყრდენი კედლის ფასადის ცვლილება. აღნიშნული სამუშაოების წარმოებას შიპოსთან ნიუ გრუპი ახორციელებს. 8 მილიონით განსაზღვრული პროექტი მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ ფინანსდება და აღმაშენებლის ქუჩის მთლიან სარეაბილიტაციო პროცესებს მოიცავს. საქმის ძირითადი ნაწილი დასრულებული, ხოლო ნაწილი კვლავაც მიმდინარეა. ქალაქში მიმდინარეა ინფრასტრუქტურული ღონისძიების შეფასება დღეს მოქალაქეებს თხოვეთ. ისინი ძირითადად დადებითად აბასებენ ვითარებას, თუმცა აქვე დასცენენ პროცესები დროში გაწელილია. რა ვიცი, კეთდება, ყველაფერი კეთდება, როგორ არ კეთდება, მაგრამ ცოტა მოგვიანებს. რა ვიცი, რაც ხდება, კარგი, ყველაფერი კარგია რა. ლამაზდება ქალაქი. თითქმის ყველაფერი ახლა რაც გასაკეთებელია, უნდა გაკეთდეს, აბარა როგორ შეიძლება ესე. ღონისძიებები ახლა კარგი თუ ჩატარდება, კარგია და თუ არა და ჩვენ ცხრა წყაროში ვცხოვრობ და გადასარები გზა გავიკეთეს, თუქები გავიკეთეს. კმაყოფილი ვართ ყველა, გაზი გვაქვს და რა თქმა უნდა, უნდა განვითარდეს ქალაქებიც. ოღონ რაც ხარჯები გამოყოფილი, კანონზომიერად უნდა იხარჯებოდეს ყველაფერი. აი რა, დენდელა კეთდება რაღაცეები, ემონება ქალაქს. ოუ, შესაძლებელი ახლა ბევრია, უფრო სისუფთავე. აი სისუფთავე მაკლია. ესეც ობიექტური გამიზეზები ახლა ფეროს ქარხანას ასე რაღაცეებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც მეტი სისუფთავე ჯობია ნახე. პარკებითაა ქაურობა ფენელი. სხვადასხვა ჩვენი ლამაზდება, კარგი. გადასარევს და გეკეთებ ყველაფერს, მაგრამ ხალხისთვის არ ძალი არავის. კუტები სიმშილი. ძიეთ სამნიშნველი ვარ, მოკეთება ძალიან კარგია. იცია? აკეთება ჯობია დაנגრებას. ხო და ვენათვალე სულში ვინც აკეთებს, გოგმაძეს მეცლა. მე თვერავს ვერგებ. სილამაზის ფასი არაფერი არ ქვეყანას. აღმაშენებლის ქუჩის განახლების პროექტს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრი ჯერ კიდევ 2020 წლის 26 ოქტომბერს ზესტაფონში სტუმრობისას აფასებდა. ზესტაფონს ექნება ღირსეული ცენტრალური ქუჩა, აცხადებდა მაიაც კეტიშვილი. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება აღმაშენებლის ქუჩის რეაბილიტაცია და აქაც თვალნათლივ ჩანს, რომ რამდენად საფუძვლიანი რეაბილიტაცია ტარდება. ეს არ არის მხოლოდ გზის საფარის შეცვლა, არ არის მხოლოდ ასფალტის გადაგება, არამედ არის სრული რეაბილიტაცია, სრულიად განახლებული კაპიტალური ინფრასტრუქტურა, წყალმომარაგების სისტემის გამოცვლა, იმ კომუნიკაციების გამოცვლა, რომელიც ამ გზის ქვეშ იყო და რა თქმა უნდა უკვე მთლიანად მთელი სავალი ნაწილი, ტროტუარიც იქნება სრულიად განახლებული და შესაბამისად ზესტაფონს ექნება ისეთი ღირსეული შესაფერისი ცენტრალური. აღმაშენებლის ქუჩის განახლების ერთ-ერთ კომპონენტს რკინიგზის გასწვრივ კედლის ფასადის რეაბილიტაცია წარმოადგენს. აღნიშნულ სამუშაოს ზესტაფონის მერის მოადგილე აფასებს. აღნიშნული კედლის შენებლობა დაწყებულია, რეაბილიტაცია დაწყებულია რამოდენიმე თვის უკან, რომელიც სრულდება მუნიციპალური განვითარების ფონდის საშუალებით. ქალაქს მატებს სილამაზეს, არის უფრო მტკიცე, იმიტომ რომ ჩატარდა გამაგრებითი სამუშაოები და ის დერეფანი, რაც არსებობს ქალაქსა და რკინიგზას შორის, უფრო ლამაზი და ესთეტიკური გახდება. და გახდა კიდეც, თუ კი დავაკვირდებით, არის უკვე დღევანდელ დღეს. დასრულდება უმოკლეს ხანებში, ხვალმობრძანდება შესაბამისი სტრუქტურები, რომლებიც დამატებით ღონისძიებებსა და მიზნებს დავსახავთ და ანალოგიურად გაგრძელდება აღნიშნული სამუშაოები. როგორც გიორგი ჯუღელი აცხადებს, სამუშაოები უმოკლეს დროში დასრულდება. ხვალ შესაბამის სტრუქტურების წარმომადგენლებთან შეხვედრა დაანონსა, სადაც აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ყველა დეტალი განიხილება.